ტელეფონში შეხვდა და მივესალმეთ ერთმანეთს და მეორე შეხვედრა იყო ჩვენი ერთხელ გავიცანი ეკლესიის ეზოში როცა გამოვიდა ციხიდან წარადგინეს ეს ზეღან ჩახალი მეორე თაიგ ტელეფონში შეხვდი და რაღაც საქმეზე იყო მოსული ხა თავისუფალი მოქალაქე ხო არც ზებნაშია არც პატიმარია არაფერი თავის ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში იყო მოსული ეგ არის და ეგ უმრავლესობა სხვა რა აქვს რამე შეხვედრა საუბარი არა არა რა შეხვედრა უნდა იყოს კაც არა